Ֆիզիկի ստուդենտը Սարտաշորիսը 20 մետրամետե կոնֆերենցիա ծած პირველად საქართველოსში տարდება կոնֆերենციის ფაგრებში მეცნიერები და ინტერესებული ასობით სტუდენტი ეწובה საქართველოს მთელი მსოფლიოდან სადაც მათ საშუალება ექნებათ დაესწრონ სამეცნიერო მოხსენებებს ვორკშოპებს პანელურ დისკუსიებს სტუდენტური სამეცნიერო პოსტერების გამოფენას და მოусმინონ მსოფლიოს წამყვან მეცნიერებს გარდა სამეცნიერო ნაწილისა კონფერენციის ფაგრებში დაგეგმილია სხვადასხვა კულტურული და სოციალური აქტივობა რათა ხელი შეეწყოს საქართველოს გაცნობას უცხოელი მკვლევრებს და სტუდენტებისათვის ღონისძიება 11 აგვისტომდე ჩატარდება. მისი მხარდამჭერები კოკა-კოლა ბოთლერს ჯორჯია და კახა ბენდუქიძის ცოდნის ფონდი არიან. არსებობს ფიზიკის სტუდენტთა საერთაშორისო ასოციაცია და ეს ასოციაცია ატარებს ფიზიკის სტუდენტთა საერთაშორისო კონფერენციას ყოველ წელს სხვადასხვა ქალაქში. დაიწყეს 1980-იან წლებში და წელს არის 39 კონფერენცია. კონკრეტული სფერო არ გვაქვს ის მიხედვითაც თემატიკა ასე თქვა ჩერჩეული, მაგრამ ყველა სფეროდან შეუძლიათ ნებისმიერი დონის სტუდენტებს, მათ შორის ბაკალავრებს, მაგისტრებს და სადოქტორო სტუდენტებს დაესწრონ სოფლიოს ყველა ქვეყანა. ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვარც, რომ 300-ზე მეტი ფიზიკის სტუდენტი მთელი მსოფლიოდან მონაწილეობს ამ კონფერენციაში. ერთ-ერთი, ასე თქო, ძირითადი დაფინანსებელი ამ ღონისძიების არის ცოდნის ფონდი. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ საქართველოს მოეპოვებინა უფლება, რომ ჩატარებულიყო ეს კონფერენცია საქართველოში. მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორობა თავისუფალ უნივერსიტეტთან. აქტიურ როლს თამაშობს ყოველა საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებაში. ლევანდელი ეს საერთაშორისო ფიზიკის კონფერენცია ნამდვილად მნიშვნელოვანია არამარტო თქვათ კონკრეტულად ამ უნივერსიტეტის ცხოვრებაში, არამედ თვითონ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ საერთაშორისო მასშტაბის პროექტია. ყველგან შევხვდებით, სადაც საუკეთესო გართობა. დღესაც ჩვენ აქ მოსულ სტუმრებს ვახვედრებთ ძალიან ბევრ აქტივობას და კონფერენციის ფარგლებში როგორც ვთქვით, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სამეცნიერო ნაწილია, თუმცა ამ დიდ ნაწილსა ჩვენ სტუდენტებს თავაზობთ სხვადასხვა კულტურულ და სოციალურ აქტივობებს, რომლის ნაწილიც და ორგანიზატორიც არის კოკა-კოლა მიქსი.